დევნის მომენტს მსგავსი რამ არ ყოფილა საქართველოსი არ მომხდარა კომუნისტების დროიდან. ეს იყო ცდელობა ეპარქიის რეზიდენციაში მიმდინარე კრების დროს გარედან შეჭრის მცდელობა. მსგავსი რამ ეკლესიას თანამედროვე ეპოქაში არ ახსოვს არც ერთ ეკლესიას. ის ხდა შეჭრის მცდელობა. ეს არის გაუგონარი თავხედობა. და ეს უნდა ეხებოდეს ყველა ქართველს, ყველა მართმადიდებელ საქართველოს მოქალაქეს უნდა ეხებოდეს ეს. ეს არის ფეხქვეშ გათელვა ეკლესიისა და სიწმინდის. ის მათაც ეს ველოდებოდა და ეს მეუფლებოდა. ვინც უარდებოდა, თქვენ კარგად ნახეთ კადრები და ხვალ კიდე უფრო დაწრულებით მოგაწვით კადრებს. მიმდინარეობდა კრება, სადაც უნდა ყოფილიყვნენ სასულიერო პირები. და მოხდა შეჭრა აი ამ კრებაზე. ეს არის რეზიდენცია, რომელსაც აქვს უფლება ჩაატაროს კრება დამსწრეების გარეშე სასულიერო პირებმა. ყოველგვარი შეჭრა უნებართო არის შეჭრა, ჩემო კარგო. მეუფლებები როგორც ამბობდა, წინააღმდეგეა მეუფლება. გასაგებია, ეს სხვა რამე არის. და აი ამის გამო ეს სხვა ეს არამართლებს იმას, რომ შეიჭნენ. ეს არამართლებს იმას, რომ მოხდეს შეჭრა რეზიდენციაში. ეს არის დევნა. ეს აქციელი, როდესაც სკავსი ფაქტი მოხდა, დაშავდა ჟურნალისტები, ოპერატორები და ამ დროს სიმსმარიდან ხარჯა. აი პარა მეორე ფრიდან დაწოლა ტერიტორია და პოლიცია. რა მომენტი, როდესაც სკავსი ფაქტის მიხედვით. იცით რა, დავიწყოთ თავიდან, რაც მოხდა და იმას მიყვეთ, ხო? არა. მაგრამ მეტად მიფასოთ, რამდენად ამართლებს, როდესაც დახურულ სივრცეში მიმდინარეობს კრება. ეს არის საკუთრება, რომელშიც არავის არ აქვს უფლება ნებართვის გარეშე შესვლისა და კრებას არის კონტროლი და ვარდებიან შიგნით. აქედან დავიწყოთ, რამდენად მიგაჩნია. უცხადებს სრულ მხარდაჭერას მეუფე სტეფანეს. ამას ვამბობ ძალიან ბევრი მდელთავრების სახელით, რომლებიც დღეს ვიკავშირდებოდნენ ჩვენ. გვიანობამდე ვერ გავაკეთეთ განცხადება, იმიტომ რომ დაზუსტება გვინდოდა დეტალების და აი მეტნაკლებად ცნობილი არის, თვალე კიდე უფრო მეტი იქნება სიცხადე. ანუ მრევლის აი ამ პროტესტისგან მიუხედავად, პროტესტი მრევლის პროტესტი არ ამართლებს, მრევლის პროტესტი არ ამართლებს რეზიდენციაში შეჭრას ზალით. მე თქვენებით თუ არის ვინმე დღეს, ვინც იტყვის, რომ გამართლებული არის იმის გამო, რომ მრევლს ზამი არ მოწონს, ან რომელიმე სასულიერო პირს ზამი არ მოწონს, რომ გამართლებული არის შევარდნა რეზიდენციაში კრების დროს ძალით კარების ნგრევა, თუ ინვე მეტყვის ამას, მაშინ აი გაამართლებს, მაშინ და შოთა შეიძლება მოყვეს, როგორ შეიძლება გამძლოს. ძალიან წუხვარ რომ მოხდა ეს ინციდენტი და დაზიანდნენ იქ ფიზიკური ჯანმრთელობა, დაუზიანდა ადამიანებს, მათ შორის ჟურნალისტებს. ძალიან სამწუხარო ფაქტია და ესე იგი უსურებ მათ გამოჯანმრთელებას. თუმცა ეს არის ერთი მხარე, მეორე მხარე არის აი ეს რაც მოხდა. მაშინ როდესაც ხდომა მიმდინარეობდა, გასაგებია თქვენი პოზიცია, მაგრამ მაშინ როდესაც ხდომა მიმდინარეობდა, გავრცელებული ინფორმაციით სასულიერო პირებს შორისაც იყო დაპირისპირება. თქვენ ეს არამართლებს შეჭრას. გასაგებია თქვენ ამ ერთ სასულიერო პირებს შორის, სასულიერო პირებს შორის შესაძლებელი არის იყოს კამათი და იყოს დავა. როგორი ასეთი დოზი? Ну, როგორც იყო, როგორც გავრცელებული და საკმაოდ ძაფრად მიმდინარეობდა. არა, ხო არიცი. ეს გავრცელებული ინფორმაცია. და შეიძლება იყოს გავრცელებული ინფორმაციაზე როგორ გავაკეთო კომენტარი? ინფორმაცია გაქვს ნაში, მე მითხარი. იყო ეს მამაღალი საუბარი და მე რა? რამდენად ხმამაღალი? როგორ გაგი რაში გაგიზომო ხმამაღალი ლაპარაკი? მამანდე, ხო, უბრალოდ პოზიცია მაქვს, ეს რომ მითხარ, მომხდართან დაკავშირებული, ხო, ანუ ჟურნალისტების და სამწუხაროა ძალიან. ორივე ვთქვი, ძალიან სამწუხაროა ჟურნალისტები. გაზარადდნენ, ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ იქ არის აივანი საკმაოდ ვიწრო, იყო ძალიან ბევრი ხალხი ასული, არ უნდა ასულიყვნენ საერთოდ ჟურნალისტები. კრება მიდის და ერთი შუშა ყობს აივანს და კრების დარბას. იქ არ უნდა ყოფილიყვნენ ჟურნალისტები. მე თქვენ გეტყვით, როდესაც მეუფე სტეფანეს წარდგინება იყო, ქალბატონი ემა ძლივს გავაცილეთ იმაზე. ეს ვისი უნდა უზრუნველყო, რომ ჟურნალისტები გარასულიყვნენ? ხო, ალბათ შესაძლებელი არის იმ დღესაც გადმოცვენილიყო იქიდან ხალხი, იმიტომ რომ ისეთი ჟინით უნდა და აი იქ დგომ.
ეს აი ახლა რა განვითარება შეიძლება მოყვას? ანუ არაფერი, უბრალოდ თქვენ გამოიყოთ დეტალებს, ანუ რა შეიძლება მოხდეს? ნახოთ ხვალ. პატრიარქოს მხრიდან რა? ნახოთ ხვალ დეტალებს და დავაწყოთ. მადლობს, კარგად ზამთრობთ.